კლუბი სონიაშნიკ, რაც ქართულად ნიშნავს მზეს უმზირას, ეს ამერიკის საელჩოს დაფინანსებით შეიქმნა საქართველოს სამ ქალაქში, თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში. თავად სახელწოდება სიმბოლურად შეირჩა, მზეს უმზირა უკრაინის ნაციონალური სიმბოლოა და ომის პერიოდში გამძლეობის, სიმტკიცისა და სიმამაცის სიმბოლოდ იქცა. ამ კლუბის ფარგლებში თითოეულ ქალაქში პირველ ეტაპზე ჩვენ შევძელით მოგვეწვია 24 ახალგაზრდა, 24 ახალგაზრდა 2 ასაკობრივ ჯგუფშია დაყოფილი, ერთი მხრივ მუშაობს პატარებთან 8-დან 10-მდე, ხოლო მეორე ჯგუფში ყავს თინეიჯერი უკრაინელი ახალგაზრდა. Проектმა საშუალება მოგცა დასაქმების შესაძლებლობა მიგვეცა იმ უკრაინელი მასწავლებლებისთვის, რომლებიც ამ ეტაპზე საქართველოს სამსახურის პოვნას რთულად ახერხებდნენ ჩვეულებრივ. კლუბის ერთ-ერთი მიზანი გახლავთ უკრაინელი პატარების ინტეგრაცია და მათთვის ქართველ ახალგაზრდებთან დამეგობრების შანსის მიცემა. და ამ მიზნით კლუბში მოწვეული ყავს სამივე ქალაქში ქართველი მასწავლებლებიც და მაქსიმალურად ცდილობთ ისეთი აქტივობების შეთავაზებას, ისეთი ჯგუფური მეცადინეობების დაგეგმას, რაც ხელს უწყობს იმას, რომ ახალგაზრდები ერთმანეთს დაუმეგობრდნენ. Меня зовут Ольга Пыхова, я из Украины. Меня зовут Ольга Пыхова, Украинидан. Ахла ваставли химияс Батумис школаши украинул секторсе украинели бавшуабистуис. Да, асеве стэм мимартулебас мзесумзерис проектис парглепши. Родесац оми дайцко, мев мушаобди украинис школаши. Омис гамо гадаведит онлайн ставлебазе, тумца шемде гам кутхитац шейкна проблемеби. Ბავშვების სკოლებს ტოვებდნენ და სამუშაო აღარ იყო. სამსახურის საძიებლად საფრანგეთში წავედი. ამ პერიოდში ვნახე ინფორმაცია, რომ ბათუმის სკოლებში ეძებდნენ პედაგოგებს უკრაინელი ბავშვებისთვის. ეს ფაქტი ძალიან გამიხარდა, რადგან მიყვარს სწავლება. გარდა ამისა, ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა ვიმუშაო აქ უკრაინელ ბავშვებთან და დავეხმარო მათ ამ ძალიან რთულ პერიოდში. შესაბამისად, საფრანგეთიდან ჩამოვედი ბათუმში და სკოლაში დავიწყე მუშაობა. Параллелურად ვნახე, რომ მზესუმზირის პროექტი ჩაეშვა და აქაც ვცადებედი. Ამ სივრცეში ვატარებთ გაკვეთილებს STEM-ის მიმართულებით. STEM-ი აერთიანებს ისეთ დისციპლინებს, როგორიცაა მეცნიერება, არქიტექტურა, დიზაინი, მათემატიკა და ტექნოლოგია. ბავშვებისთვის ახლა ძალიან რთული პერიოდია და ის შეიძლება ასე პირდაპირ არ ჩანდეს, რადგან ისინი ხშირად აკავებენ რაღაც ემოციებს და საუბრებს, მაგრამ მაინც ცხადია, თუ რამდენად მტკივნეული, მძიმე და რთული ეტაპია მათთვის. ისეთი კლასები, როგორიც აქაა, სადაც ბავშვები ერთად იკრიბებიან და არაფორმალურ გარემოში სწავლობენ, მათთვის საინტერესო საგნებს ძალიან ეხმარება მათი მხარდაჭერის შეგრძნებაში, რომელიც ძალიან სჭირდებათ. Очень помогает им почувствовать поддержку, которая очень сейчас важна. Меня зовут Полина Перова, мне... მე ვარ პალინა პეროვა, 12 წლის. ბათუმში დაახლოებით 4 თვეა რაც ვიმყოფები. მე ვარ უკრაინის ქალაქ მარიუპოლიდან და აქ ძალიან მომწონს, რადგან ბუნება, ზღვა და მთებია. აქ ძალიან კარგია. ეს ჩემი მეოთხე გაკვეთილია და მე აქ ძალიან მომწონს. Здесь очень круто. Меня зовут Мила. მე ვარ მილა შკუმი უკრაინიდან. ამ პროექტში არც ისე დიდი ხანია რაც მოვედი, თუმცა ზოგადად ბათუმში 3 თვეა რაც ვსწავლობ. Ак ინგლისურსაც ვსწავლობთ, მაგრამ მე ყველაზე მეტად ჩემოქმედებითი აქტივობები მომწონს. ბათუმში ამ პროექტის გარდა მე სკოლაშიც დავდივარ, სადაც ასევე ძალიან მომწონს. Мне там тоже подобается.